მოგესალმებით ბავშვებო, მე გახლავართ ნიკა გურგენიძე, ვაგრძელებთ ტელესკოლის გაკვეთილებას მე-11 კლასის ისტორიისათვის და ჩვენ კვლავ ვაგრძელებთ იმ ციკლს საქართველოს ისტორიაში, რაც ეხება საქართველოს არჩევანს სამ დიდ იმპერიას შორის. დღეს ჩვენ უნდა მოვიხილოთ ერეკლე მეორის მმართველობა. როგორც გვახსოვს, ვახტანგ მე-6-ის არჩევანმა რუსეთისაკენ საქართველოს ძალიან მძიმე შედეგები მოუტანა. პრაქტიკულად მოიშალა სახელმწიფო მმართველობის სისტემები, ეკონომიკას ძალიან მძიმე დარტყმა მიადგა. განრისხებულმა ჯერ ირანელებმა, შემდეგ უკვე ოსმალებმა აქ საკუთარი ჯარები შემოიყვანეს და იმ დროიდან მოყოლებული გარკვეულ პერიოდის განმავლობაში საქართველოში ჯერ ოსმალობა, ხოლო შემდეგ ყიზილბაშობა იყო დამყარებული და აი აქ კიდევ უფრო დამძიმდა აღმოსავლეთ საქართველოს სიტუაცია. ამ დროისათვის უკვე არც ირანში იყო მთლად კარგად საქმე და ირანის შაჰი გადაწყვეტს, რომ ქართულ ძალაზე დაყნობით განმტკიცოს თავის ძალაუფლება და აქედან გამომდინარე მამაშვილს თეიმურაზ მეორესა და ერეკლე მეორეს 1754 წელს ქართლისა და კახეთის სამეფო ტახტს დაუბრუნებს და მეფეებად აღიარებს. ერეკლე მეორესა და თეიმურაზ მეორის ქართლისა და კახეთის მეფეებად კურთხევა 1755 წლის 1 ოქტომბერს მოხდა სვეტიცხოველში. ეს ისტორიული მოვლენა იყო, ვინაიდან 1632 წლის შემდეგ საქართველოში როგორც ასეთი მეფე არ იყო, ჩვენ თავის დროზე შევხედეთ კიდეც ხო გაკვეთილებში და თქვით, რომ ეს კომპრომისის მომენტი იყო, როდესაც მაჰმადიანობით ინიშნებოდნენ მეფეები და საქართველოს საერთოდ არსებობდა ის ირანის შემადგენელი ნაწილი იყო. აქედან გამომდინარე, ეს მოვლენა მართლაც რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ კვლავ ჩნდებოდა ქართული სახელმწიფო, მართალია ირანის შემადგენლობაში, მაგრამ ქართული სახელმწიფო იყო, რომელსაც ქართველი ქრისტიანი მეფეები განაგებდნენ. ამდენად ერთის მხრივ ეს მომენტი იყო ძალიან მნიშვნელოვანი. მეორეს მხრივ ამას კიდევ ის მნიშვნელობა ჰქონდა, რომ საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში პირველად აღმოსავლეთ საქართველოს მიეცა შანსი გაერთიანებისა, ვინაიდან მამაშვილი ბუნებრივია შეთანხმებულ პოლიტიკას ატარებდა. აი ამან ძალიან სწრაფად გამოიღო თავისი შედეგი. ერეკლე მეორე და თეიმურაზ მეორე მართლაც შეთანხმებით მოქმედებდნენ და დროინდელ საქართველოს ამ შემთხვევაში გულისხმობ აღმოსავლეთ საქართველოს პრაქტიკულად ამიერკავკასიაში უკვე სულ მალე მე-18 საუკუნის 50-იან წლებში აღარ ჰყავდა ძალა, რომელიც მას კონკურენციას გაუწევდა და არ იყო დარჩენილი ერევნისა თუ აზერბაიჯანის სახანოებიდან, რომელიც მის პირველობასა და უზენაესობას არ აღიარებდა. აი ეს ბრძოლები ერეკლე მეორემ საკმაოდ შთამბეჭდავად გადაიხადა, მინდა გითხრათ 1751 წლის ყირბულახის ბრძოლა რა დღის ამისათვის აღარაფერს ვლაპარაკობ სხვა დანარჩენ ბრძოლებზე. ამ ბრძოლების დროს ბუნებრივია ერეკლეს გარკვეული წარუმატებლობებიც ჰქონდა, მაგრამ საბოლოო ჯამში ის ამ ყველაფრის მოგვარებას საკმაოდ წარმატებით ახერხებს და როგორც თქვი 1750-იან წლების ბოლოს აღმოსავლეთ საქართველო ამიერკავკასიის უპირობო ლიდერია და ქართლ-კახეთის სამეფოების უზენაესობას ყველა ამიერკავკასიური სახანო აღიარებს. ამავდროულად ირანის შაჰი ანგარიშს უწევს ერეკლე მეორეს და მასზე დაყნობით აპირებს თავის ძალაუფლების გამტკიცებას. ამ მომენტში აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ ამ დროისათვის ქართლ-კახეთმა მთლიანად მოახერხა გაენთავისუფლებინა ირანის ნომინალური ბატონობისაგან თავი 1750 წელს ბოლოს გადაუხადა ხარკი და ეგ იყო ქართლ-კახეთის სამეფო ირანს უკვე ხარკსაც აღარ უხდიდა. თუმცა ერეკლეს უამრავი პრობლემა დახვდა და ეს ყველაფერი ნაბიჯ იყო მოსაგვარებელი ყველა მიმართულებით. რას გულისხმობთ ახლა ამაში? პირველი ის რომ დაახლოებით მე-18 საუკუნის 50-იან წლებისათვის მთლიანად აღმოსავლეთ საქართველოს დაახლოებით სულ 200-300 ადამიანს შეადგენდა, რაც ძალიან ცოტა იყო. უბრალოდ შესაძლებლად გეტყვით, ძალიან შორს ვარ წავიდეთ და არ გავაგზავნოთ. გახსოვთ პირველი გაკვეთილის დროს შაჰ-აბასის შემოსევებზე რო ვილაპარაკეთ, სულ ბრძოლებში შაჰ-აბასმა ბევრი გაწყვიტა და 200.000 როგორც გახსოვთ ფერიდანში გადაასახლა. ჯამში იძახიან, რომ სავარაუდო დაახლოებით მილიონი ადამიანი შეხვდა შაჰ-აბასის შემოსევებს და გადასახლების ჩათვლით, მაგრამ აი ამდენი რესურსი ამ დროს საქართველოში აღარ არსებობს. მოსახლეობა ფიზიკურად გაწყვეტილია.
გარდა ამისა, ეკონომიური მომენტიც აუცილებლად უნდა აღინიშნოს, როდესაც საქართველოს ძალიან იყო ეკონომიურად დაქვეითებული. ბუნებრივია, ერეკლეს ამ ყველაფრის გამოსწორება მოუწია და დაიწყო რეფორმების გატარება. ამ რეფორმების გატარებაში აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ პირველ რიგში ის ახტალისა და ალავერდის მადნეული საბადოები, რომელიც ერეკლე მეორემ ბერძენი ოსტატების დახმარებით აამოქმედა და ეს იმ დროისათვის ძალიან დიდი საბადო იყო, იმიტომ რომ დაახლოებით 2000 ადამიანი მუშაობდა. ამას მოჰყვა წვრილი საწარმოები და აინაიდან არ იყო საქართველოში ადამიანი ან არ არსებობდა რესურსი, რომელიც სხვა გააკეთებდა, სახელმწიფო ამას თავის ფულით აკეთებდა. ამან გარკვეულწილად ლავრად აამოქმედა ეკონომიკა საქართველოში, ამ შემთხვევაში ქართლ-კახეთის სამეფოში და ნელ-ნელა აქ უკვე ჩნდებოდა მანუფაქტურები, რომელსაც არა მარტო რაღაც გარკვეული სახელოსნო ნაწარმის დამზადება, არამედ უკვე იარაღის გაკეთება შეეძლო. ბუნებრივია, ეკონომიური შემოსავალი ამ ვერცხლის საბადოებიდან ძალიან დიდი იყო და ქვეყანა სულ უფრო და უფრო წინ მიიწევდა. მაგრამ ამავდროულად ამ წინსვლას პრობლემა უჩნდებოდა. უფრო და უფრო დაწინაურებული ქვეყანა, სულ უფრო და უფრო გემრიელი ლუკმა ხდებოდა დაღესტნელი ფეოდალების თავდასხმებისა, რომელიც ლეკიანობის სახელით იყო ცნობილი. ბუნებრივია, ეს ფეოდალები და ეს საზოგადოება, ეს მოსახლეობა იქ ძალიან მძიმე ყოფაში ცხოვრობდა და მათი ძირითადი საცხოვრებელი ცხოვრების წესი ძარცვაგლეჯვა იყო და მისი მეზობელი საქართველოს ბუნებრივია ამ მხრივ ძალიან საკუთარი მიმზიდველი ლუკმა იყო და ბუნებრივია, რომ აი ეს განუწყვეტელი თარეში ქვეყანას წვეთობით სიცაცლიდა მის ეკონომიკას ნაბიჯ-ნაბიჯ ანგრევდა. ერეკლე ამას ხვდება და ძალიანაც განიცდის და მუდმივად ცდილობს რაღაც გამოსავალი ეძიოს. და აი აქ არის ძალიან საინტერესო ის მომენტები, თუ როგორ ცდილობს ერეკლე აი ამ პრობლემის აღმოფხვრას. მაგრამ სანამ ამას მივადგებოთ, კიდევ ერთი აუცილებელი მომენტი უნდა ვთქვათ. ერეკლე ძალიან არაორდინალური მმართველი არის თავისი ეპოქისა ყველა მიმართულებით. მან საკმაოდ საინტერესო მმართველობითი რეფორმა ჩაატარა, ისეთი, რომელიც მანამდე არ იყო საქართველოში და ამავდროულად უნდა ვთქვათ, რომ ის საკმაოდ ძლიერი მმართველია და ვერ ეგუება ფეოდალების თავნებოსა და თვითნებობას და სწორედ ამის გამო იყო, რომ ორი დამოუკიდებელი ქსნისა და არაგვის საერისთავო გააუქმა. მაგრამ ამავდროულად მან მოახერხა ის, რომ მმართველობის სისტემის რეფორმირება მოახდინა და ხელისუფლება დაყო სხვადასხვა კოლეგიებად, ასე ვთქვათ, ამავდროულად მან ძალიან არაორდინარული რეფორმა გაატარა, როდესაც საქართველოს ვაჭრების ჩამოსახლება შეუწყო ხელი და ამით საქართველოს პოტენციალისა და მნიშვნელობის გაზრდას შეუწყო ბუნებრივია ხელი და წინ წამოწია მისი მნიშვნელობა. ოღონდ აქ ძალიან საინტერესოა, რომ ის ტრადიციული დასავლეთ-აღმოსავლეთის სავაჭრო გზის გარდა ერეკლე მეორე შეეცადა წინ წამოეწია სამხრეთისა და ჩრდილოეთისა და სამხრეთის დამაკავშირებელი გზა და ამ მხრივ ლარსის დღევანდელი ლარსის საბადო, ანუ საქართველოს-რუსეთის სამხედრო გზა ეგრეთ წოდებული გამოიყენა, რომელიც იმ დროისათვისაც პრაქტიკულად მოქმედი იყო, ოღონდ არა იმ მასშტაბებითა და იმ ფორმით, როგორც დღეს არის. და აი ამ გზაზე შეღავათებიც კი დააწესა და წაახალისა აქ ვაჭრობა. უფრო მეტის ვაჭრობის წახალისებისათვის ოსმალეთთან და ირანიდან მაქსიმალურად შეეცადა და აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ სასამხედროდანაც გადმოესახლებინა წარჩინებული სომეხი ვაჭრები და აი აქ მნიშვნელოვანი რაღაც გაატარა, რომ იმ ვაჭრებს გარკვეულწილად თავადაზნაურობის ტიტული მისცა, ოღონდ არა ყველას ბუნებრივია, არამედ იქაც ძალიან დიდი შეძლებისა და დაწინაურებული ვაჭრებს და ეს იმ დროინდელ ქართულ საზოგადოებაში ძალიან უცნობი და ისეთი გამორჩეული მოვლენა იყო. გარდა ამისა, ერეკლე მეორე ხვდება გარკვეულწილად სოციალური რეფორმირების აუცილებლობასაც, თუმცა გამოსავალს პრაქტიკულად ვერ პოულობს, მაგრამ მცირე ნაბიჯებს ამ მხრივ მაინც დგავს. ეს არის ის, რომ ერეკლემ კანონი მიიღო იმისა, რომ თუ კი ადამიანი, რომელიც ლეკიანობას დროს ტყვეით ჩავარდებოდა, თავს დააღწევდა ამ ტყვეობას თავისი ხარჯებით, ის უნდა უკვე გათავისუფლებული ყოფილიყო პატონყმობისაგან. როგორც ვთქვით, ეს ლეკიანობის დარტყმები ძალიან მძიმეა. და ერეკლე მეორე ცდილობს, რომ როგორმე თავი გაინთავისუფლოს და ქვეყანას რამდენადაც უშველოს ამ პრობლემის მოგვარებაში. მძიმეა თქო და აქ აუცილებლად უნდა თქვა ის ორი დიდი შემოსევაც და ამაზე მეც აღარ შევჩერდები, როდესაც მცირე რიცხოვანი შემოსევების გარდა ლეკიანობა ისე გაძლიერდა, რომ 1744 და 55 წლებში ლეკებმა ყვარლის ციხესაც კი არყვა შემოარტყეს და 20,000-იანი ჯარი შემოვიდნენ და აიკლეს
ქვეყანა. აი ახლა კი ის გზები, რომელთაც ერეკლე ამას აღმოფხვრას აპირებს. პირველ რიგში ის ბუნებრივია, რომ ამ ყველაფერში ბუნებრივი მოკავშირედ რუსეთს ისახავს და ხდება, რომ თავისი არც ძალებია საკმარისი, არც ფინანსური რესურსი და სწორედ აი ამ ყველაფრისათვის ერეკლე მეორე ელჩობას აგზავნის რუსეთში, რამდენიმე გზის აგზავნის ელჩობას, ეს არის ათანასე თბილელის ელჩობა, თეიმურაზ პირველის ელჩობა 60 წელს უკვე, როდესაც პირადად ჩადის ერეკლეს მამ თეიმურაზი იქ და სთხოვს დახმარებას რუსეთს და აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ თეიმურაზი რუსეთისაგან პასუხგაუცემელი დაბრუნდა და იქ წამოვიდა, მაგრამ გზაში გარდაიცვალა და ასტრახანში არის ვახტანგ მეექვსესთან დაკრძალული და კიდე ბოლოს გააგზავნის კათოლიკოს ანტონ მეორესა და თავის ბატონიშვილს, თავის შვილს ლევანს 1772 წელს და კვლავ ითხოვს რას? ჯარს ან თანხებს ჯარის დასაქირავებლად, რათა აღმოფხვრას ლეკიანობა. მაგრამ რუსეთს თავისი ინტერესები გააჩნია ამიერკავკასიაში და სულაც არ აწყობს ერეკლე მეორის გაძლიერება, შესაბამისად ის არ ამხმარება ერეკლეს. უფრო მეტიც, პირიქით იმისათვის, რომ რუსეთისთვისკენ იყოს ერეკლე მეორე უფრო მიბმული, ის თამაშობს ორმაგ თამაშს და ვახტანგ მეექვსის მემკვიდრეებზე დებს ხანდახან ფსონს და მათ უჭერს მხარს, ამით ერეკლე მეორე საიძულებს, რომ უფრო მეტად იყოს რუსეთზე ორიენტირებული, რათა სამეფო ტახტზე სხვა მისი პრეტენდენტი არ წამოიწიოს წინ. გარდა ამისა, ჩვენ ნახავთ მე შემდეგ ცოტა მოგვიანებით, რომ ის გარკვეულწილად უმოქმედობასაც იჩენს, რითაც ტრებს წააქეზებს საქართველოს წინააღმდეგ ბრძოლისათვის. ბუნებრივია, რომ ამან ერეკლეს უკმაყოფილებები გამოიწვია და ცდილობდა, რომ არა მხოლოდ რუსეთთან დაეკავებინა კონტაქტები, არამედ სხვა მის მეზობლებთან დაელაგებინა სიტუაცია და აი აქ უნდა აღვნიშნოთ, რომ 1763 წელს ირანის ახალ შაჰს ქერიმ ხანს ტახტის მაძიებელი აზატხანი გაუგზავნა, რომელიც მას დაკავებული ყავდა მანამდე და ამითი შეეცადა ახალი მმართველის გული მოეგო და მასთან ურთიერთობა დაემყარებინა, რათა როგორმე შეენელებინა მოძლიერებული ირანის მრისხანება და ზეწოლა ერიდებინა ქართლ-კახეთის სამეფოზე. იმიტომ რომ ამ დროისათვის რატომ ქართლ-კახეთის სამეფოს უკვე ერეკლე მეორე თეიმურაზ მეორის გარდაცვალების შემდეგ 1772 წლიდან უკვე ქართლ-კახეთის სამეფოს ერთპიროვნული მმართველი გახდა. ამავდროულად ერეკლე ხედავს, რომ აუცილებელია ამ რეფორმების გატარება და კვლავ დამატებითი სახსრების მოძიება და ამისათვის სხვადასხვა გზებსა და ღონისძიებებს მიმართავს, მაგრამ საშველი არ არის. ამიტომ კვლავ ისევ რუსეთი რჩება მეშველად, მაგრამ როგორც თქვი, რუსეთს თავისი ინტერესები აქვს და აი ეს ძალიან კარგად გამოჩნდა, აი ეს არჩევანის დილემა და რუსეთის ქცევა 1770 წელს, როდესაც რუსეთმა აქ გენერალი ტოტლებენი გამოაგზავნა რუსეთ-თურქეთის მორიგი ომის დროს. რუსეთს სულ არ ადარდებდა არც ქართლ-კახეთის და არც იმდროინდელი იმერეთის, რომელიც ამავე კამპანიის მონაწილე იყო, ბედი, თავის თამაშობს, ასე ვთქვათ, და აი სწორედ გენერალ ტოტლებენის მოქმედებებში გაუმჟღავნდა ეს, როდესაც მან ერეკლეს ასპინძის ბრძოლაში მიატოვა ასპინძის ბრძოლის წინ და უკან გამოტრიალდა და ქართლ-კახეთში დაიწყო თავადაზნაურობის დაფიცება რუსეთის იმპერატორის ერთგულებაზე. ამ ყველაფერმა ერეკლეს ძალიან გაუცრუა იმედები და მან ალტერნატიული გზების ძიება დაიწყო, მაგრამ ალტერნატიული გზები არ იყო. ერთადერთი გზა იყო ის, რომელიც სომხებმა შეიმუშავეს და აქ აუცილებლად უნდა ვთქვათ იოსებ ემინი, რომელმაც შესთავაზა ერეკლეს გაერთიანებული ქართულ-სომხური სამეფოს შექმნა, მაგრამ ეს პროექტი ჩავარდა. მოგვიანებით ერეკლე მეორე ამ პროექტს კიდევ დაუბრუნდება კწანისის ომის შემდეგ, მაგრამ აქედან არაფერი გამოვიდა. ინდოეთში ელჩობას კი გაიგზავნა ამისათვის საქართველოსდან რაფელ დანიბეგაშვილის წინა ცხოვლობით, მაგრამ როგორც გითხარით, პროექტი ჩავარდა, ვინაიდან სომხებმა ვერ შეძლეს ფინანსური უზრუნველყოფა ამ პროექტისა და პირველ ეტაპზე კი სომხთა კათოლიკოსის ამის წინააღმდეგი წავიდა. ანუ პრაქტიკულად ერეკლე მოექცა გამოუვალ მდგომარეობაში. ის ყოველთვის ცდილობს, რომ რამენაირად დაალაგოს სიტუაცია და გადარჩეს ამას, მაგრამ გადარჩენის გზა არ არის და ერეკლე იძულებულია 1793 წელს რუსეთის ზეწოლებით, რჩევებით, მანიპულირებით მასთან გააფორმოს გეორგიევსკის ტრაქტატი. ამან გამოიწვია ის, რომ გარკვეულწილად ქართლ-კახეთის სამეფოს შეეზღუდა საგარეო ორიენტაცია და რუსეთის გავლენის ქვეშ აღმოჩნდა, მაგრამ გაუარესა ოსმალეთთან და ირანთან მდგომარეობა და ორივე სახელმწიფო უკვე ეჭვის თვალით დაუწყო ერეკლეს ყურება. ამას მოჰყვა სწორედ ირანის
განრისხება 1795 წლის ცნობილი მოვლენა აღა მაჰმად-ხანის შემოსევა მაგრამ აი აქ ამ მომენტამდე აუცილებლად უნდა ვთქვათ ის ხაზი რომელიც 1791 წელს ერეკლეს ცდელობა ჰქონდა ევროპასთან კავშირისა მან ევროპაში წერილებიც კი დააგზავნა და დახმარებას ითხოვდა ევროპისაგან მაგრამ ევროპას ერეკლე აღარ აინტერესებს ვინაიდან ის თავის პრობლემებშია ჩართული ერეკლე მეორე მისი სამხედრო წარმატებებით მოსწონთ ისინი აღფრთოვანებული არიან მაგრამ რეალური დახმარების გამწევები არ არიან აი სწორედ ეს იყო ის ბოლო წერტილი რამაც ერეკლეს როგორც ვთქვით რუსეთთან ურთიერთობასკენ უბიძგა და აი ამან მოიტანა ის საშინელი შედეგი რაც იყო ის რომ ირანის შაჰი აღა მაჰმად-ხანი ერეკლეს დაუპირისპირდა და მოსთხოვა ამ ტრაქტატის გაწყვეტა მაგრამ ერეკლემ ეს არ გააკეთა პირიქით მას რუსეთის დახმარების იმედი აქვს და აქედან გამომდინარე იმედოვნებს რომ აღა მაჰმად-ხანს დაამარცხეს მაგრამ რუსეთი აქაც თავის თამაშს თამაშობს მას ბრძოლის წინ გაყავს ჯარები ამიერკავკასიიდან და პრაქტიკულად ერეკლე მეორეს მარტოკას შეატოვებს გამძინვარებული აღა მაჰმად-ხანის ჯარებს. აი აქ გამოჩნდა ერეკლე მეორის დროინდელი საქართველოს მთელი სისუსტე. ერეკლე მეორემ წანისის ველზე მხოლოდ 5000 კაცი გამოიყვანა. აქედან 2000 ბუნებრივად იყო დასავლეთ საქართველოსთან მისი დამხმარე ძალა. აი ეს პრობლემები კარგად აჩენდა იმ დროინდელი საქართველოს სისუსტეს და როგორც ვთქვით, ომში 5000 ადამიანი, 35000 ადამიანის წინააღმდეგ ძნელია მოგება, მაგრამ პირველ დღეს ერეკლე მოიგოეს, მაგრამ მოღალატე აქაც აღმოჩნდა, შაჰში ატყობინეს, რომ ერეკლეს მცირე ჯარები ჰყავდა, артиллеристები მანამდე ბრძოლაში დაეღუპა და მეორე შეტევას ერეკლემ ვეღარ გაუძლო, პრაქტიკულად ვიცით, წანისის ომი როგორც დამთავრდა და რაოდენი ტრაგიკული შედეგები მოუტანა საქართველოს. ამაზე უბრალოდ აღარ შევჩერდები, ერთს ვიტყვი, რომ ეს რუსეთის კვლავ წისქვილზე ასხავდა წყალს პრაქტიკულად ქვეყნის დასუსტება მისი პოლიტიკის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი იყო, ვინაიდან მას განზრახული აქვს, რომ შემდგომში აქ მყარად მოიკიდოს ფეხი, თავისი ინტერესები გაატაროს და სულ არ ჭირდება აქ ძლიერი ქვეყანა. აი ამ არჩევანში, ამ დილემაში, სამი დიდი იმპერიის დილემაში, სამწუხაროდ საქართველოს სამი დიდი იმპერიის პოლიტიკა შეეწირა და გაიჭრილდა. 1795 წლის წანისის ბრძოლა სწორედ აი ამის ნათელი გამოვლინება და დადასტურება იყო. 1798 წელს ერეკლე მეორე გარდაიცვალა და უკვე მე-19 საუკუნის დასაწყისში რუსეთმა თავისი გეგმები პრაქტიკულად ბოლომდე სისრულეში მოიყვანა. ეს როგორც ვთქვით, სამი დიდი იმპერიის არჩევანი რუსეთის სასარგებლოდ დამთავრდა და ამ დიდ იმპერიათა ჭიდილში რუსეთი გამარჯვებული გამოვიდა. ეს იყო მოკლედ რაც შეეხებოდა ერეკლე მეორის ეპოქასა და მის იძულებით არჩევანს რუსეთის სასარგებლოდ. ახლა კი რაც შეეხება საშინაო დავალებას, რომელიც მე თქვენ მოგიმზადეთ. თუ შეიძლება რომ ამ ყველაფრისგან გამომდინარე დაწეროთ მცირე ესე საბედისწერო შეცდომა თუ გარდაუვალი აუცილებლობა და გთხოვთ რომ აი ამ სტატიის დაწერის დროს არ გადასცდეთ ერეკლე მეორის ეპოქას და არ გამოიყენოთ მე-19 საუკუნის მოვლენები, ვინაიდან თქვენ არ იცით ერეკლე მეორის ეპოქის დროს თუ როგორ განვითარდება ისტორია და რანაირ განვითარებას მიიღებს ის მე-19 საუკუნის დასაწყისისათვის. სულ ეს არის, მადლობთ, კარგად ვზრუნდებოდეთ.